საკუთხარი მეუწოდოს და ნიჩე საღებო იყო ძალიან ამაზიო პატარა ქალაქი იყო და ძალიან გამიხარდა რომ ამ ქალაქში მოდიოდი ვიცოდი რომ აქ ბევრი ქართველი მოთამაშეებიო და ვიცოდი ისო ჩვენ ჩემ მეგობრებმა რომ გაიგეს აქ მოდიოდიო ხო რომ გაიგეს აქ ის მაშინ თქვენს რომ ძალიან ამაზიაო ვინც იყო არ მე ვიცი ასე ცოტყი ხო შეიძლება ძალიან ამაზიაო და ძალიან მეწონა ხოლმე აქ ჩამოვედი აგენტეთა ჩამოვედი და ალიონ აგენტეთა ჩამოვედი ხარი და პირველად თქვენს რომ ძალიან პატარა ეპორტიაო ძალიან ძალიან ისეთი სიტუაცია იყო რომ თავიდან ცოტა ისე შეყავითო რა ინ ქართული ჩემშობლიურიო ინგლისურიო და რუსულიც ვალა ისეთი არაფერი, მაგრამ უთხრო ძალიან ძალიან კაი ძალიან კაი ინერგიო და რა ვიცი, ძალიან უნდა რომ ისწავლო ეს. ო, უთხრო ძალიან ზილობიანები. კი, ძალიან ზილობიანები არიანო და არიანო ძალიან კარგი. ძალიან კარგად მოხდის მოყოლი ხა. აა ყველაფერი დაგიტილია, აცაძე და ალბათ ეს არის სტუდიო მითხარი. და ის რო კვირაობით დაგიტილებული. კვირას არის დაგიტილი. გადავთვალე. მარიბორ. მარიბორ. აა, მარიბორ. აა, კიდე რომ მიგა. ლაშკო, ანუ. ლაშკო, აგო ლაშკო. სამსახურთან არ ვიცი მისი სახელი. სლოვენიაში 2 მილიონი ადამიანი. მოდი ისინი მოხუც ცოტა რა. აა, სწავლა ხო. არა, ყოველ შეიძლება ჩვენო. ხო, ძალიან კაი ხალხი, მაგრამ ხელო ძალიან გასაგები ხალხია, ძილობიანი ხალხია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გასაჯვარე გვაქვს ბოვას სახშიო მაგრამ რომელი სახელი არ გვახსოვს რა საჭმელი მაგრამ ძალიან გულზე არა სამსახურთავის ხო უთხარი ცენტრია ძალიან ამაზიო ეს რა ქვია ძველი ქალაქი ხო უთხარი ცენტრია ძველი ქალაქი ხარო პირველთო ჩამოვედიო, ყოველშეო წავედი აქედან მარტო, ცოტა დავიგარიო და სხვა რაც გავაჩერეთ. გავაჩერეთ. არა, ბენზინის ამბავი მოყვეთ. არა. და ეგაც. შეობია ის. არა, უცხარიო ისო. გუნდი. როცა ერთად ფიქრებით, ხო, თუ ერთად მივდივართ, გუნდთან გავდივართ. აჰა, ნახე გა. გიო სამოდი, გიო. აა, ია, უთხარ ჩემ ცოლი და მის დედა და ეხა ადგილს მუშაგე ჩემო. უთხარ კი იყო. მაგრამ კი ჩემს სამსახურეს არის და უთხარიო ნამაზიო თუ ჩამოვა დავაბადე თუ ჩამოვა უთხარიო ძალიან მოეწონა ხო მაგრამ შენ ილაპარაკე უთხარიო ხო
ახის არის და ის არის 2.4. Тоже это было ორივე ის კონსული ოდესა. Олеандра. Боксировал по боксуре, вардиши конрао და სტახანი ბოქსიყურეო. Ахшо бокс და. Добро. დიდი მადლობაო. რო ეს ზანში იყვარდითო. აჰა. აქ ჩამოვიდიო და ყველა დიდი მადლობა გადავხადე რო გუბალეში გესერო ლიგაზე და ეხლა გვაქვს დაძაბული თამაში ატლეტიკის ლიგაზეო და ყველა დიდი მადლობა რო ეს გუბალეში გქოთ.